ამომრჩეველთა ლიგამ ალტერნატიული კარდაკარის მიმდინარე შედეგები გამოაქვეყნა. კოკა გუნცაზემ კონკრეტული ფაქტები დაასახელა, რომლის მიხედვითაც თბილისის მასშტაბით სიებში უზუსტობა 17-დან 22%-ამდე მერყეობს, ხოლო ზუგდიდში უზუსტობა 19%-ს შეადგენს. ამომრჩეველთა ლიგას ამ ეტაპზე სამუშაოების ძირითადი ნაწილი შესრულებული აქვს. კოკა გუნცაზის განცხადებით, ამომრჩეველთა ლიგა საბოლოო შედეგებს 10 დღის განმავლობაში გამოაქვეყნებს. როგორც ლიგის თავმჯდომარე აცხადებს, სიებს შორის უზუსტობა მომავალ არჩევნების გაყალბებაზე მეტყველებს. ლიგა თავის შედეგებს უახლოეს მომავალში შესაბამის სახელმწიფო უწყებებს გადასცემს, თუმცა კოკა გუნცაზის განცხადებით ის ხელისუფლებისგან სიებში რადიკალურ ცვლილებებს არ ელოდება. ჯამში ეს მაჩვენებელი შეადგენს საერთო გავლილი რაოდენობის 17 და აღრიცხული ამორჩეველთა საერთო რაოდენობის 22%-ს. სწორედ ეს 17-დან 22%-ამდე უზუსტობის მაჩვენებელი ერთიან საარჩევნო სიაში წარმოადგენს ამორჩეველთა ხმების ფალსიფიკაციის საფუძველს.